hesabı bir camacıma tezgütü. Esadesin. Peri Toma Betaneli. Romelis Movaçoyu Sukaç Yavutkalmadır. Peri Toma Betaneli Romelis Movaçoyu Sukaç Yavutkalmadır. Sakartveloşi Dadis. Da Martmadidebulu. Çe Kristiyanu Martmadidebulu Sarçınlığıba Sasutkalmadır. Tavçedir. İz იგი გამოსულია ხალხში და ხალხში მოძრაობს ძირითადად. რაც რა ვიცი დასაფასებელია და უბრალოდ მე კამერით გავყევი ერთობას და გადავიღე ის რაც ასე ვთქვათ ხალხიდან მივიღე. ახლა დღესდღეობით მართალია ზარბაზი არა ახლა გადატვირთული და რაღაც ამას თავისებური რეკლამა ჭირდება თავისებური სხვა ის უნდა ალბათ გესმით ხო რა რა ვთქვი და საუბრობ მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვინც ბრძანდებით ნახეთ შეხედეთ და ეს იქნება პირველი ფილმი არის. ფილმი ჩაფიქრებული გვაქვს დაგეთეს 5 ფილმი. პირველი ფილმი, მეორე ფილმი, მესამე ფილმი, მეოთხე ფილმი, მეხუთე. რითაც პოპულარიზაცია გაიწიოს ამ პიროვნების მართლა იმ შედეგია ბრძოლას, რაც საჭიროა ჩვენი ქვეყნისთვის რა. ალბათ ძალიან გოდიში თანგველო რაღაც შეგვენ ვერ საუბრობ და ვეროთომა, ხო არ იყოს ეს ფათაშვილი ყველა შემოვიდეს და ახლა რაღაც კარგი იქნება. ეხლა დასარევნელო. მე მაგალითა ეს კომუნისტობა იყო ბოტი. 84 წლიდან იმყოფებოდი მოსკოვის კათედრაზე. და მოდიას დედამ გადაჭრილი ნაწილი. დღემდე თურჩოლა ყოფილა მამულეშვის სამშობლოსთვის თავისუფლებისათვის და თანატო უფლებიანობისათვის ყველა ბრძოლა წაგებულია. ეგ ლენინის ბაბოლეთ და სტალინის ჩაუშევსკოც და ეს შემდეგ იქამდენ შემდეგ ავიგე ეს სვიადი და კოსავა 84 წლის შემდეგ. საშინელება ისა ჩვენ განუდეგით ამულსაც სასაც განუდეგით დღემანდელ დღეს ადამიანებს საჭუხებს ყვალინდელი დღე ზიდან ჩამო ჩავიცვა ან საკამოს მომავალი თაობა და სამშობლო მამული ისეც ერთხება დღემანდელ დღეს ის ასმა და ჩემთან ასმა ადამიანმა გამოვიდა მოვარდ ვინმოვიდა სიჩივი დღემანდელი დღე 20 წელზე მეტია ჩვენ ქვეყანას შემოიწია იმუნიზაცია ახსოვს ხალხს ერთი მშავანიაძის მომენტი იყო ცოტა ხალხისათვის დადეს მშავანიაძის შემდეგ ხალხმა სულითაც დაეცა და გულითაც დაეცა სხეული ცაცულ წლებში მახსოვს მე ნაკლებად იცოდე მამაოდა ეკლესია მხოლოდ უფლის წამდა თავს აქტომაც იყო შობაც იყო ოჯახებში სიწმინდეც იყო სად იყო შუქ ბნელეთი იყო ღამით მხოლოდ ის ნავზე მაინც იყო შუქი დღეს შუქი გვაქვს და გულება და ბნელი და ჩრდილოეთი და თვალები ვხედავ და დაბნელებული და სმინა გაწჭიშული. სულ ყველა დღეს მოღალატია სამშობლოს ქვეყნის ბიზნესმენებს, სააკაშვილს და ივანიშვილის ხელისუფლებას. წავიდნენ სატანები მოვიდნენდება. ბიჭო, თვალები გვაქვს, იყო ანტიმოსული, ანტიმოსული.
მე თავისუფლად ვამობ სასიკვდილო განაჩენი გამომიტანენ მაგისთვის ეძიკა. ეძიკაზეა მოვიდა სამი სატანა, ნინო ჟვანია და სააკაშვილი. სააკიაც. წავიდა ეს სატანები და მოვიდა ეხლა დემონები ჩვენი ქვეყნის დასაბუბად და მომავალ თაობას უნდა აი მაბავშვებს უნდა შვენა. და შეიძლება ჩვენი мама papa მხოლოდ ეს ხალხისადა ჩვენ უნდა დავეთანხმოთ ამას. აბისცილებზე შევხვდა ხოგავს ყოფილა უფლის მოკადაგებს და უფლის მოკადაგებს უშო ხო ის წაშლი უ ყოფილა უფლის მოკადაგები და უფლის მოკადაგები გოჩი. კეთილი მოტრიალი იყო. ეს მოტრიალად. ხო. კოშხელი. ეხლა ხელები შეგერეთ. აში. აში. აშა ხანდაგან ჩხუბობენ ბავშვები. ეგ დომიჩი. ეს ბავშვი უნდა ნინო შეფერები აუზა. ნინო აჯაფაძე რომელმაც მოიცა საშუალება რომ მომეტარა აქამდე. გადაეცი უღრმესი მადლობა პატივისცემა. ბატონო ანდრო. ხალბატო ნინოს უღმეს მალ. ესა იმიტომ წიწდება ეს სხვა წითელი ყვავილის მოდით მოდი თია შეიძლება კაც ნახე შეხედეთ და მე აზრი გამოვთქვით დაბა საგინოსაც თვალ და ფეისბუქი და რა ვიცი არსებობს რაღაც და მაგუთი მაინც ჩვენ ვეცდებით რომ გავაკეთოთ და მამე ვაწმინოთ ვისაც უნდა მივაწმინოთ ხმა. მადლობა. ჩარტერ დაი დაი. ჩვენ ასეთი ლოცვაც ვიცით ოჯახის ლოცველობაც. თელავში ვიყავ მე და დილის საცაზე რო ჩამოვედი თელავიდან თავისუფლებაზე მეტი ზვანი აქვს და მე ვთქვი საწევიდა ეს ხალხი აბოჭყდა თუ სადამეთქი ეს ხალხი იმიტომ სულ პოლიციელები 15 16 20 ბიჭი და 17 გოგონაი პლაკატები ქონდნენ გეების საწინააღმდეგ. ხო და გაიხედა მოდის ხელისუფლების ჯიპები. და ის წმინდა ნინოსის და ხატი აწია ასე ხელში. ოი თქვენ გეებო, თქვენ სულ წაწმედილებო, სასულ წელს ვიძახდით, წელში უნდა გადაკტეხოთ. კაცმა მეთქი და თავი გაფეთ სასაცლელიმე და დაადგენ შემდეგ ეს ჯიპების სახელისუფლო კაი მანქანებია ისინი ოკეანეებში სტადიენ და კოსმოსში და გაიხედავ და წითელ-ყვითელებით პლაკატებით მოდიენ ვიღაცები და ამ ბავშვებმა გაშალა ის იგების საწინააღმდეგო პლაკატები. უნდა ხობიმედი ახლოს ჩემსავით კი იყვენ შემოსილები ეხ დამალებეთ თქვენ სატანებო ნუ მასხავთ ამ იწყალს მეთქი და ხობეკუ უკეთეთო ხობეკუ და გაბს